დააბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენ სტუმრებთან ერთად განვიხილოთ იმ სამეცნიერო სიახლეებს, რომელთაც ავერსის გვინდა ყოველთვის გვანებიურებს ხოლმე. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ლიდერია, მე მგონი ამ ბაზარზე საქართველოს. ჩვენი სტუმრები არიან ბატონი დიმიტრი ჯორბენაძე, ავერსის კლინიკის გენერალური დირექტორი და ეკა ლაპაჩიშვილი, ექოსკოპისტი. იმიტომ ექოსკოპისტი სწორედ იმიტომ, რომ გარკვეული სიახლეები ექოსკოპის მიმართულებით და მოდი რა სიახლეებია პირდაპირ თქვენგან გავიგოთ. 4D ექოსკოპია თქვა, ესე გავიძახი ძალიან ამაყა და მე მგონი ახლა ძალიან ბევრი მშობელი და მომავალი მშობელი ზის ტელეეკრანთან და ელოდება თქვენგან სიახლის გაგებას. ამუხნათ და განგულმარტოთ. ეს არის 2015 წლის სიახლე, ხომ, რომელიც აქვს ავერს. ეს არის 4D ექოსკოპია. მოდი მაყურებელს ვუთხრათ, რა ფუნქციებს ითავსებს თავის თავში და ასე შემდეგ. ზოგადად 4D ექოსკოპია უკვე დიდი ხანია არსებობს ბაზარზე, ქართულ ბაზარზე, სოფლიო ბაზარზე, თუმცა აქ საკითხი დგას, რამდენად დაიხვეწა ეს ტექნოლოგია და რამდენად დიდი უპირატესობა აქვს. კლინიკურ უპირატესობებზე ეკა გაგესაუბრებათ, ვინაიდან მისი პრეროგატივაა ეს უფრო. მე უბრალოდ ზოგადად მოგახსენებთ, რომ ექოსკოპი აპარატის მუშაობაში წამყვანი არის პროგრამული უზრუნველყოფა და ტექნოლოგიური სიახლეები, რაც მასში არის. Ну, რა ხდება? ელექტრონული სიგნალი გადაიცემა ультраბგერით სიგნალში, ультраბგერით სიგნალი უკან ბრუნდება გადამწოთში და შემდეგ ხდება მისი პროგრამული დამუშავება. რაც უფრო სწრაფია ეს სიგნალის გადაცემა და მიღება, რაც უფრო მეტ სიგნალს გასცემს და მეტს მიიღებს ერთდროულად, მით უფრო კარგია გამოსახულება. შესაბამისად, აი თქვა, თუ შევადარებთ აი ძველი თაობის აპარატებს, ძველი თაობის მე არ გვაგულისხმობ თქვა 20 და 30 წლის წინანდელს. თუნდაც 5 წლის წინანდელი თაობის აპარატებში, აი თქვა ამ გადამწოჭი პიეზო ელემენტების რაოდენობა იყო 60000 და ეს ითვლებოდა საუკეთესო აპარატად. ამის შემდეგ დაიხვეწა ტექნოლოგია და ახლა ერთ-ერთი ყველაზე წამყვან აპარატებში არაჭარბებს 5 მილიონს, აი ის აპარატები, რაც ჩვენ ახლა შევიძინეთ, მასში პიეზო ელემენტების რაოდენობა არის 12 მილიონი. აი ძალიან სწრაფად ხდება ტექნოლოგიების გამვითარება და ჩვენი მთავარი მიზანი ზუსტად არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ რამდენად ძლავრია ქართული სამედიცინო ბაზა, აი რამდენად არის ამის ფინანსური შესაძლებლობები მოსახლეობაში და სახელმწიფოს, ჩვენ ვცდილობთ, რომ ამას არ ჩამურჩეთ და ყველა ახალი რაც სიახლე რაც არის აუცილებლად და ეს 2005 ეს აპარატი გამოვიდა 2015 წლის ზაფხულში დაიწყო მისი წარმოება და სულ რამოდენიმე კლინიკაში აქვს, სოფლიოს სამყარო კლინიკებში ეს აპარატური ჩვენთან სამია. ეკას რომ ვკითხოთ, ანუ ამ ტექნოლოგიების ესეთ განვითარებასთან და დახვეწასთან ერთად სპეციალისტს თუ სჭირდება რაიმე განსაკუთრებული ტრენინგის ან მომზადების გავლა, რომ ეს დახვეწილი და ესეთი სრულყოფილი აპარატი სრულყოფილად მართოთ, ასე ვთქვათ. დიახ, რასაკვირველია, ეს აპარატი აღჭურულია აბსოლუტურად ახალი ტექნოლოგიებით, როგორც ბატონმა დიმიტრიმ აღნიშნა. არის ინოვაციური პროგრამები სონოგრაფიული თვალსაზრისით, რომელიც ზოგიერთი მათგანი სრულიად ახალიც არის. არის რამოდენიმე პროგრამა, რომელიც General Electric-ის და Volkswagen-ის სისტემაში უკვე არსებობდა, დაიხვეწა, განახლდა, მაგრამ არის რამოდენიმე, რომელიც სრულიად ახალია, ინოვაცია. ასე რომ ჩვენ შესაძლებლობა ერთჯერადად უკვე მოგვეცა, ჩატარდა ტრენინგი, ჩამოყვანილი იყვნენ სპეციალისტები, გავიარეთ გადაკვალიფიცირება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, როდესაც ძალიან ახალი ტექნოლოგიების აპარატი ჩამოაქვს არაერთ კლინიკას, თუმცა არ არსებობს მომზადებული კადრი, რომელიც მას გამოიყენებს სათანადოდ. ველია, ჩვენ მომავალშიც უკვე გმავთ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, იქნება ასეთი პროგრამები საქართველოსშიც, საქართველოს საზღვარგარეთ. ანუ მოძმე გადამზადება მიმდინარეობს. დიახ, იმიტომ რომ ექოსკოპი აღჭურვილია ესეთი პროგრამებით, რომელთაგან ზოგიერთი, სიმართლე რომ გითხრათ, ბოლომდე არც არის გამოყენებული. სულ ცოტა ხნის წინ საქართველოსში ჩატარდა 57-ე მსოფლიო კონგრესი ორცულთა პათოფიზიოლოგიაში და ультраბგერი დიაგნოსტიკაში, სადაც წარმოდგენილი ექიმების მიერ გამო კლუბის უმრავლესობა ჩატარებული იყო სწორედ ამ მოდელზე, ვოლსონის E10-ზე. ასე რომ გაჟღერდა კიდევაც ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არის მთელი რიგი სიახლეები, რომელიც ჯერ კიდევ დანერგვადია, რომელიც ჯერ კიდევ ვითარდება და რომელიც კიდევ სიახლეებს გვპირდება, განსაკუთრებით აი ამ 4 განზომილებიანი. იცით ხო, აი იცით რა არის საინტერესო, 4 დღე ექოსკოპით რა შეგვიძლია, რა ინფორმაცია შეგვიძლია მივიღოთ ნაყოფის შესახებ, რასაც ვერ ვიღებთ თქვათ მანამდე ჩვეულებრივი ექოსკოპი. ზოგადად რომ გავმარტოთ, იმიტომ რომ 4D ექოსკოპია ახლა ვინც
განზომილებები იცი სამი განზომილება ახსოვს და მეოთხე დროა და ცოტა უხერხულად გასგონია და უბრალოდ აღხსნათ რას ნიშნავს ეს ოთხი ზუსტად განმარტეთ რას ნიშნავს ოთხ განზომილებიანი ექოსკანირება რასაკვირველი არსებობს სამი განზომილება და მეოთხე ეს არის დრო დროის რეალური რეჟიმი. ანუ ჩვენ ناقობს ხედავთ ზუსტად ისეც, როგორც ის არის იმ მომენტში, მოცლად ყოფნის პერიოდში. ეს არ ახალია, ცნობილია თქვენთვის, ჩვენთან ავერსის კლინიკა 8 წელიწადია უკვე ფუნქციონირებს და ამ კვლევებს წარმატებით ვახორცელებდით. უბრალოდ ამ მოდელზე არის განსაკუთრებულად დახვეწილი გადამწოდი. ეს არის სოფლიოში პირველი ელექტრონული კონვექსური მოცულობითი გადამწოდი, რომელიც საოცრად უმაღლესი დონის გამოსახულებას იძლევა, აი ამ თვალსაზრისით. ანუ აბსოლუტურად რეალისტურთან მიახლოებული ფოტოა ფაქტობრივად, ვისაუბროთ ვისგანს ძალიან რეალური გამოსახულება ناقობის. ეს რა საკვირველია სუბთავიზუალური თვალსაზრისით, რომ ჩვენ გავიცნოთ იგი, მშობლებმა გაიცნონ იგი, დაავთვალიეროთ სახის ნაკვთები, ქალას ძვლების ფორმირება, კუნთების და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ამავდროულად ამ აპარატით გაიზარდა თვითონ ოთხგანზომილებიანი მოცულობის დანიშნულებაც და არეალიც და თქვენ წარმოგიდგენთ ვადებიც კი. იმიტომ რომ მისი გამოყენება შესაძლებელი გახდა ორსულობის უფრო ადრეულ ვადაზე პირველი ტრიმესტრიდანვე, რაც ناقოფის მთელი რიგი პათოლოგიების უფრო ადრეული დიაგნოსტიკის საშუალებას იძლევა და ჩვენი მიზანით სწორედ ეს არის, ის რომ ვიცნობთ ხარისხიანად ბევრად უკეთესი და შეგვიძლია თუნდაც რამე კონკრეტული პათოლოგია ადრეული თვეებიდანვე დავინახოთ ეს არის ძალიან ბევრი რეჟიმი, რომელთაც შეიძლება ალბათ ყველა სიზარღვების დათვალიერება სიზარღვების ასევე 3-4-განზომილებიანი ექოსკოპია არსებობს, ესეც ახალი პროგრამაა სრულიად ფერადი კარტილება მოცულობით რეჟიმში, რომელიც ძალიან წარმატებულია ناقოფის გულის გამოკლების მთელი რიგი პროგრამები არსებობს და ასე შემდეგ, თუმცა არა მხოლოდ სამიან. ჩვენ ახლა აქცენტი გვაქვს ძირითადად სამიან უკლავებზე. აი, რაც თქვენ ბზანეთ 4D გამოსახულება მთელი გარკვეული პერიოდის განმავლობაში ითვლებოდა, რომ ეს იყო ناقოფის გაცნობის მიზნით და ეს იყო მხოლოდ იმისთვის, რომ სურათი გადაგვეღო ბავშვის. კარგი ფოტო გამოსულა. და პირველი ფოტო ყოფილიყო ბავშვის. თუმცა აი ამ ზუსტად იმ კონგრესეს, რაზეც აღნიშნა ეკამ 57 კონგრესზე დაისვა საკითხი და უკვე 4D კვლევა ჩაისვა როგორც პროტოკოლში, გაიდლაინში, როგორც აუცილებელი კვლევა ბავშვის მოცულობის დროს, იმისათვის რომ შეფასდეს რაიმე პათოლოგია ხო არა. მისი განვითარება ვადების მიხედვით. ეს უკვე სავალდებულო კვლევა ჩაიდო და სავალდებულო რეკომენდაციაც ჩაიდო. თქვენ აღნიშნეთ, რომ სამი აპარატი გაქვთ, ხო? ამ მოდელის სამი აპარატი გაქვთ. რამდენად დიდია მოთხოვნა და რამდენად დიდია განსხვავება ფასში? ხო, რამდენად ხელმისაწვდომია? ფასში პრაქტიკულად ცვლილება არ შეგვიტანია, იგივე ფასში ვემსახურებით, როგორც ვემსახურებოდით სხვა აპარატებით, ხოლო რაც შეეხება მოთხოვნას, ზოგადად საქართველოში ძალიან მაღალია მაღალი ხარისხისადმი მოთხოვნა პაციენტების მხრიდან და რაც უფრო მაღალი ხარისხის მომსახურებას აწვდით, ით უფრო მოთხოვნადი ხდება ესა და უფრო მომთხოვნი ხდება პაციენტიც. ისეთ ნიუანსებს იჭერენ, ისეთ ნიუანსებზე სვამელ კითხავს პირდაპირ. სამი აპარატი საკმარისია, მორცულობს რიგში დგომა ხომ არ უწევს? არა, ამ ეტაპზე არ უწევს. პრობლემა არ არის თუ გაიზარდოს მოთხოვნა და გაიზარდოს ორსულების რაოდენობა. საქართველოს ჩვენ ადეკვატურად, რა თქმა უნდა, მოსულობთ. თუმცა ეს არის მსოფლიოში ბოლო, ასე ვთქვათ, უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი 4 დღე ეხოსკოპიის აპარატი, ხომ? ბუნებრივია, ავერსი მიმართულია და ორიენტირებულია იმისკენ, რომ ყოველთვის ინოვაცია შემოიტანეს ქართულ სამედიცინო ბაზარზე. გარდა ამ 4 დღე ეხოსკოპიისა, რა გეგმები აქვს ავერს? მე ვიცი, რომ აპირებთ არა ძალიან მასშტაბური 24 სართულიანი კლინიკის აშენებას, ეს არის ძალიან საინტერესო, ბუნებრივია იქნება მრავალპროფილიანი, რაზე გაკეთდება აქცენტი, მოდი. პირველ რიგში მოგახსენებთ თემ უახლოეს გეგმებზე, რაც კლინიკაში ხორციელდება, ეს არის უკვე გავაფორმეთ კონტრაქტი და აპრილის თვეში კლინიკას მოეწოდება მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფი ციფრული, ეს იქნება პირველი ციფრული აპარატი საქართველოში, სამ ტესლიანი და აპრილში უკვე დამონტაჟდება, მიმდინარეობს ადგილის მომზადება ამისთვის, ასევე აპრილში იქნება პირველი ჰიბრიდული საოპერაციო რეგიონის მასშტაბით. ჰიბრიდული საოპერაციო ნიშნავს საოპერაციო, სადაც შესაძლებელია ვასკულარ ენდოსკოპიური და ღია ოპერაციების ერთდროულად ჩატარება.
ეს არის უახლოესი გეგმები. გარდა ამისა, თქვენ აღნიშნეთ, არის მასშტაბური პროექტი 500-წოლიანი ჰოსპიტლის მშენებლობის, როგორც ბოზდილთა, ასე ბავშთა. ბატონ პაატასთან ერთად მუშაობთ ამ საკითხზე. მოლაპარაკება არის უცხოულ კომპანიებთან, რომლებიც განახორციელებენ ამ კლინიკის ამ კლინიკის პროექტირებას, ვინაიდან კი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ეს იმისათვის, რომ მაღალხარისხიანი სამეცნიერო მომსახურება გაუწიო, ჩვენ გვინდა რომ მან დააკმაყოფილოს ყველა საერთაშორისო სტანდარტი და ამ სტანდარტის შესატყვისი იყოს ეს სამეცნიერო დაწესებულება, შესაბამისად რამოდენიმე უცხოურ კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება იმისათვის, რომ ძალიან ბევრ კლინიკაში ვიყავით სხვადასხვა არქიტექტურული კომპანიების მიერ შემოთავაზებული გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის. გაზიარება არ არის მხოლოდ საკმარისი. გაზიარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება იმისათვის, რომ ჩამოაყალიბო თვითონ პროგრამა, თუ რა გვინდა, რას ვითხოვთ ამ არქიტექტურული კომპანიებისგან. ამის შემდეგ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. მე აბსოლუტურად ვთქვი, რომ საქართველოს არის ესეთი მდგომარეობა, როდესაც არ არის ხოლმე დაგეგმილი საავადმყოფო, არ არის სწორად დაგეგმილი, მე ხდება ხოლმე პრობლემები. თუნდაც ელემენტარული რაზეც თქვენ უკვე საუბრობდით, თუნდაც MRI მანქანის იჩადებაზე, თუნდაც და ამ შემდეგ ამიტომ რაღაცაში მოშენებული უნდა იყოს სპეციალური მართულ გეგმას და ძალიან კარგი ის თუ იქნება მულტიპროფილური საავადმყოფო, იმიტომ რომ თბილისში და საქართველოში დღეს ძალიან ჭირს მულტიპროფილური საავადმყოფოების არის ფაქტორია და არსებობს ეს საავადმყოფო, რომელიც ყველა პროფილს მოიცავს. ეს მე არ მახსენდება ყოველ, არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია ამაზე, რომელიც დაფარავს ყველა მიმართულებას. ესეთი ოდესღაც ხო რესპუბლიკური სამთავრო სხვა აღარ არსებობს. ძალიან კარგი იქნება თუ ესეთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ ვიცით, რომ თქვენ გაქვთ კიდევ გეგმები საქართველოში ჩატარდეს კურნალობის ის მეთოდები, რომელიც დღემდე ჩვენთან არ არის დანერგილი. ეს ეხებოდა ფარსებული ჯიკვის სიმსივნეებს, როგორც ვიცი, და ძალიან ბევრ გადანერგვას და რაღაც ძალიან მაღალ ტექნოლოგიურ სიახლეებს. ამ მიმართულებით რა მუშაობა მიდის დღეს? ეს შორეული პერსპექტივებია. არ არის შორეული პერსპექტივები, თუნდაც იგივე თქვენ რაც ბრძანეთ, ფარისებრი ჯირკვის ოპერაციები, ჩიყვის ოპერაციების ერთ-ერთი ჩვენი სპეციალისტი იმყოფებოდა კორეაში რამოდენიმე თვის განმავლობაში, სადაც აითვისა ეს მეთოდი და რა მეთოდი ეს? რო ეს არის კოსმეტიკური ოპერაცია, როდესაც ფარისებრი ჯირკვალზე ოპერაცია ტარდება განაკვეთის გარეშე, იღლიის ფოსოში კეთდება ორი მცირე ნახვრეტი, რომლის ენდოსკოპიურად შეიძლება დიახ ფარისებრი ჯირკვალში და პრაქტიკულად ამ ოპერაციის განხორციელების საშუალება დღეს ხვალ არის? ორი ოპერაცია უკვე განხორციელდა, კი, და უკვე ამ მომსახურებას ჩვენ თავაზობთ. გარდა ამისა, მე ვახსენე ჰიბრიდული საოპერაციო, რომელიც იძლევა საშუალებას განხორციელდეს ისეთი ოპერაციები, რომლის განხორციელების ტექნიკური საშუალებები დღეს არ არსებობს. ანუ იმისათვის, რომ ექიმმა შეძლოს ისწავლოს, ტრეინინგი გაიარო და შემდეგ საქართველოში დანერგოს ესა თუ ის ახალი ტექნოლოგიით, ახალი ოპერაცია, ან კურნალობის ახალი მეთოდი, აუცილებელია მას შესაფერისი ტექნიკური აღჭურვილობა გააჩნდეს. აი ზუსტად ეს ჰიბრიდული საოპერაციო, თქვათ, ისე მარტივად ჟღერს, მაგრამ დაახლოებით ამ ერთი საოპერაციოს აღჭურვა 1.800.000 ევრო ჯდება. აი ეს უკვე იძლევა საშუალებას, რომ განხორციელდეს ისეთი ჩარევები, როგორც ძირითად აქცენტს ჩვენ გავაკეთებთ ონკოლოგიაზე, აქცენტს გავაკეთებთ კარდიოქირურგიაზე, იმ ოპერაციებზე, რომლებიც ახორციელდება საქართველოში ამ ეტაპზე, და ეს არის ენდოვასკულარული ჩარევა. სიძარღოვან კი. მაგრამ როგორც ნეიროქირურგს არ შემიძლია აკეთოთ ნეიროქირურგიის მიმართულებით, ამ ეს სიახლეა. ნეიროქირურგიის მიმართულებით ფიქრობთ, რომ ეხლა დანერგვის პროცესში და პრაქტიკულად უკვე დანერგილი ეს არის ენდოსკოპიური ჩარევით ოპერაციების ჩატარება და გარდა ამისა ეხლა გვაქვს მოლაპარაკება და ფიქრობთ გამა კამერის შეძენას. ეს რა არის? გამა დანის შეძენას. ეს უკვე გამა დანის შეძენას. ძალიან საინტერესოა. და აი ამ გამონაი ხელობს ის ხოთ თავისთვის ოპერაციების ჩატარება, ანუ გახსნის გარეშე, თავის ხალის დეპანსის გარეშე. ამაზე გვაქვს მოლაპარაკება ერთ-ერთ კომპანიასთან და სწავლობთ როგორც სტატისტიკას, ვინაიდან ძალიან ძვირად ღირებული ინვესტიცია არის, როგორც პირველადი ინვესტიცია იმის შემდგომ, რომ ეს ტექნოლოგია იყოს შენარჩუნებული, ესეც საკმაოდ ძვირად ღირებულია. ამიტომ მიმდინარეობს ბაზრის კვლევა, რა
რაოდენობის პაციენტი იქნება, იმისათვის რომ თავად აპარატიც დაიტვირთოს და ექიმაც შეინარჩუნოს თავისი დონე როგორც სპეციალისტმა. მაგრამ ეს არც და არ არის კავკასიაში ხო პირველი თბილისში და ალბათ შეუძლია დაფაროს საქართველოს 4 მილიონი მოსახლეობას საკმარის არიყოს გამონაიფიტვის, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ 10 მილიონს და კიდევ 4 მილიონს მეზობელი ქვეყნებიდან ეს უკვე ალბათ საკმაოდ ძალიან ბევრი პაციენტი იყოს მეზობელი ქვეყნებიდან, როგორც აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და სამხრეთ რუსეთიდან. ძალიან ბევრი პაციენტი იყოს ვლადიკავკაზიდან. ანუ საკუთრივ რეგიონს პარას. კი, საქართველო ნენელა იქცა აი სამედიცინო ცენტრად დიახ და ძალიან ბევრი პაციენტი მოგმართავს მეზობელი რაიონებიდან. მე ვფიქრობდი ხოლმე მაგაზე რომ საქართველოში ცოტა ხა ეს გავიმარჯებ. ექიმებს აქვს იმის კვალიფიკაცია, რომ არიან ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები საქართველოში და საქართველოს რეალურად აქვს იმის პოტენციალი, რომ იყოს თუნდაც ცეთივე ძალიან ცუდად თქვა მე სამედიცინო ტურიზმი, მაგრამ ერქვას ამას ასე არ არის პრობლემა, დანიშნულება სამედიცინო მომსახურების მიღების, როგორც არის თუნდაც ისრაელი და როგორც დღეს ხდება თურქეთი, ეს მე მგონი საქართველოს რეალური პოტენციალი აქვს ამ მიმართულებით. როგორც ვთქვა, უახლესი ტექნოლოგიები და მომზადებული პროფესიონალი ექიმები ეს ძალიან ეს მუდმივი პროცესია, ეს არ არის ერთადერთი პროცესი და ძალიან კარგია რომ აღსავსეთ გეგმები, ანუ ხედვა როგორ აპირებენ განვითარებას, მე მგონი ეს სწორედ ამაზე საუბრობდი, რომ მუდმივი გადამზადება სამედიცინო პერსონალის არის ავერსის გეგმებში და ძალიან სასიამოვნოა. ეხოსკოპები როცა შევიძინეთ, ჩამოსულიყვნენ რამოდენიმე დღის განმავლობაში ჩატარდა ტრენინგი. ეხლა თავად ექიმებს დაუგროვდებათ უკვე რაღაც გარკვეული შეკითხვები, იანვრის ბოლოს იგეგმება უკვე დიდი კონგრესის ჩატარება ულტრასონოგრაფიაში, სადაც ისევ ჩამოვლენ უცხოელი სპეციალისტები და გაანალიზებენ უკვე ჩვენი ექიმების ნამუშევარს და სხვა საქართველოს მასშტაბით მოვიწვევთ ეხოსკოპის და მათაც გავაცნობთ ჩვენს გამოცდილებას. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. წარმატებას გისურვებ და გისურვებთ, რომ ყველა ეს პროექტი, რომელიც ჩაფიქრებული გაქვთ, განახორციელოთ. ჩვენი სტუდიის კარი ყოველთვის ღიაა თქვენთვის და თქვენი იდეებისთვის. ჩვენ უნდა შევიცვანოთ სულ ცოტა ხნით სამედიცინო თემატიკა, მე მგონი დღევანდელი გადაცემისთვის ამოვწურეთ და გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ პროფესიულ განათლებაზე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, დაგველოთით.